სიყვარულით სამუდამოდ ორ გულს თუ შეაერთებ. ცხოვრებაში პრობლემების დავიწყებით გაერთებს. არ გამოვჩეთ ლიგა-ნიგა, დაივიწყეთ პოლიტიკა. ჩემი თოვლის გუნდა ნიკუსა გაიღვიძე. ჩემი სიცოცხლე, ნახე როგორ ძინავს. გილოცავ ჩემო სიცოცხლე. გაიღვიძე, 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 გაიღვიძე. რას მილოცავ? მუშაობა ხო არ დავიწყე? არა. აბა, მოკვტა ვინმე? კაი ხა მაგას მოგილოცავდი ნიკუშა. კაცო, რატო? ხო შეიძლება ესეთი ვინმე მოკვტა? ნუ გააჩნია ხა ვინ მოკვტა რა. მოიცა, რა დღეა არ გახსოვს? სამშაბათი. ნიკუშა, სერიოზულად გეუბნები, რა დღეა არ გახსოვს? შენ რა გითხარი, ჩემო? უაიმე ჩემო და გილოცავ, ჩემო ძვირფასო, მრავალს დავესწროთ ერთად. რა დღეა, აბა დღეს მითხარი. არ მითხრა მახსოვს. მთელი ღამე სიზმარში, აი სულ ენის წვენზე მადგას, ჩემ თავს გაფიცებ, არ წყალკამკამობა. მოიცა, აი გეხუმრე რა. კაი, ჩემ თავს გაფიცებ. არ გამცა იცოდე. სიყვარულის დღე არის, მე მგონი თუ რაღაცა. ნერვებს მიშლი! კარგი რა, კარგი რა, რა შეირიგებს, ჯერ არ გათენებულა. მე რა ვიცი კაცო, ახალი წელი ეხლა არ იყო. გაჩუნდი! გამახსენდა! გამახსენდა! ჩვენი ქორწინების დღეა დღეს. გამახსენდა რამ გამომაშტერა. ერთი წელი გავიდა ზუსტად. გილოცავ ჩემო სიცოცხლე და ბოდიში რა დამავეწტა რა ვქნა. ვაიმე არ მაინტერესებს. კარგი, ხლა მაინდამაინც დღევანდელ დღეს ნუ დამკარგავ რა. სამაგიეროდ საჩუქარი მაქვს შენთვის ნაყიდი. აი ეგ არ მჯერა. ვაიმე, აი გეუბნები საღამოს გაჩუქებ მეთქი ჯიბეში მაქვს. მეც მქონდა შენთვის საჩუქარი, მაგრამ ეხა ურნაში დევს. რას მეუბნები გოგო? დაჯექი. იცი? მოდი აქ. შეგიძლია დღევანდელი დანაშაული გამოასწორო. ანუ? ანუ რატო დღეს ყველა მირეკავს რა ვშვებით, რა ვშვებითო და ჩვენც ვქნათ რამე რა. სადმე დავსხდეთ და აღვნიშნოთ. არ შეიძლება რომ დამავიწყდეს ისევ კაცო დღევანდელი დღე. არა, არ შეიძლება, ერთი წელი გავიდა უკვე. კარგი, კარგი, ვის ვეპატიჟებით? ვის ვეპატიჟებით და თეიკოს. ვაიმე! რა იყო? კარგი ხო, როგორც. შენს ლევანჩიკას დაუძახოთ. ეს მომწონს კაცო, ორლიტრიანიც მაგარია. ესე იგი ჩემი მარი, ნინი და მეც კიდევ არავის. ნუ რა ვქნათ ეხა ვიწრო წრეში ვაკეთებთ ნიკა. არ გცხვენია. ნუგზარი არ უნდა დავპატიჟოთ? ვაიმე ნიკა, ნუგზარი არ მითხრა გეხვეწები რა. როგორ გოგო, მაგრად გაგვისწორდება, ჯერ ესეთი მაგრა ყვება თავისი ჯარის ამბებს. აი მაგ ჯარის ისტორიები მკლავს ზუსტად. გეხვეწები სხვა დროს დავპატიჟოთ. კარგი ჩემო ბატონო, კარგი მეორე ცოლს რომ მოვიყვან, მაშინ მერე დავპატიჟებ. შენ მანამდე ტანსაცმელი გამომზადე. მეორე ცოლმა გაგიმზადეს ნიკა. კაცო, იქნება ჯერ არ გიშვებ, გამოამჟღავნე შენი შესაძლებლობები და ვნახოთ. აუ ნიკუშ, რა ჩავიცა? კაცო, ამ კითხვაზე რატომ მასჯარებს ეს მაცოდინა ნეტა? ნიკა, იცოდე მეტი აღარ მკითხო რა. აუ კაი რა, 12ჯერ გკითხავ. 12 რას ნიშნავს გამაგებინე? იმიტომ რომ 12 ვარიანტი მაქვს ზუსტად. მე თო რა დავაშავე არ ვიცი რა. ნიკ! ეს კარგია? არა, დარჩა 11. აუ კარგი რა, შენ თუ ვერ კითხება, მეზობელ გელას ხო არ ვკითხავ. შენ გოგო ამბობი რომ მაგ გელას ძალიან ხშირად ახსენებ, ხო იცი? უი, მაგრა ვერა ხარ რა. კაცო, ერთიანად რომ მკითხო, არ შეიძლება? კი. მიდი. ნიკ, აბა რას მოგვწონს? კაია, კაი. კარგია, მოგწონს? კი. აუ მე ძალიან მიყვარს ეს კაბა, მაშინ ამას ჩავიცამ. აი მაგრა გიხდება, უბრალოდ აი გასუქებს ცოტა რა. გასუქებს? აუ, გამოვიცვლი მაშინ. კაი, გეხუმრე, აღარ შემიძლია მაგარი კაბა გეუბნები რა. ნიკა, რატომ იშლი ნერვებს? ერთი წელია შენი ცოლი ვარ და მაცოცხლე რა. აა. აა. ნიკა! ხო. აუ, კაი რა დროზე რა, მაგრად ტირხავს ისინი ჩვენზე ადრე რომ მივიდნენ. აუ, კაი, გეხვეწები, 15 წუთი მინდა კიდე. არა, მთელი 15 წუთი. 7 წუთში გავდივართ. კაი, მაშინ ნახევარ სახეზე გავიკეთებ, კარგი? გაიკეთე, რა მოხდა მერე, მე სულ უმაკიაჟოდ დავდივარ, მაგრამ შენივად გამოვიყურებ, ჩვეულებრივად გავდივარ ქუჩაში. იმ დღეს ვინ მესაუბრებოდა ქალს და კაცს შორის განსხვავებაზე? ადამ და ევადან რომ დაიწყეთ ვაჟბატონო? ჰა? მე ვამბობდი. ხო. რა კარგი იყო მეთქი სამყარო, სანამ ადამი მარტო იყო, მშვიდად, წყნარად, თავისთვის გემრიელად, აბა რა. გინდა 10 წუთში მოგიწყო ედემის ბაღი? 10 წუთში შენ ამას შანსი არ არის ვერ მოახერხებ. ხო, კაი, 20 წუთში. რამდენიც დაჭირდება ჩემ ოდნის ჩალაგებას. არა, ჩემო ძვირფასო ვერ ვარ. დარჩით, იყავით მანამ, სანამ არ გაგიჟდებით და ნექცს არ ამომაგდე ჯერ. ერთი ნელა არ გამიფუჭო მაკიაჟი. რამდენს ვამატებთ მითხარი? 10 წუთს. აუ მე წავედი რა. აუ მე წავედი რა. ჯეჯი. აუ რა მაგარია, როგორ მიხარია პროსტო. აუ ოღონდ თეიკო არ მოვიდეს რა პირველი, რა თეიკო არ მოვიდეს პირველი. აი თეიკო ბჟუტურებ ერთი? თეიკო რას და არ მინდა რა ეს თეიკო რომ მოვიდეს პირველი რა. აი ცუდად მაგ დაცდილი რა. აი ეგ მოვა თუ არა იმ დღეს მაგარა ვთვრები რა. ვაიმე, რეებს ლაპარაკობ თუ ხვდები პროსტა? აუ აი ზუსტად მაგიტო არ მევასება ესეთი ლაპარაკი რო გასწავლა რა. მოვა ახლა მოიზლაზნა რა მოჟელი მოანდება რაღაცა გადა და უნდა დაეწყოს ლაპარაკი და სულიერად უნდა დამცეს რა. არ მოვიდეს რა პირველი. შემართლე პროსტა რა. აი ლევენჩიკაზე ეგრე ვლაპარაკობ. აუ ილაპარაკე რა, იმას ვაფშე არ გაუტყდება რო იცი რა. აი მოვიდა. ვა ვა ვა. გილოცავ. მადლობა ძმაო, გილოცავ, გენაცვალე, გილოცავ. აი ეს ჭიქები. მეტი მაღაზიაში ვერაფერი ვერ ვნახე გენაცვალე, თან ეხლა ავდექი და ეგრევე გამოვარდი აქეთ რა. ბოდიში რა ეხლა 7 საათი რო დავრნიშნე ხა რა ვიცი არ გაგვახსენდა შენი ძილვის ამბავი. ნიჩო, ნიჩო, ეგ არაფერი. დაიკავე, დაიკავე შენი ადგილი. თამადა ვარ, თამადა, თამადა. აი ჩემი გოგოებიც მოკუსკუსებენ. აი. თეიკო! თეიკო, აი ძალიან გამიხარდა თქვენი ნახვა. მადლობა რამდენი ხანი არ მინახი ხარ, დავბრძანდი, დავბრძანდი. ხო, განსაკუთრებით ჩემი ნახვა გაგიხარდა, ხო? შენი ისტორიები მომენატრა რა. ისტორიები? ხო და პარიზში ვართ შოპინგზე მე და ზუზ. აუ, ცოტა მენე მოყევი. აუ ძალიან მშია და რა შევუკვეთოთ? მეც, მეც, მეც. თქვენ რამე შეუკვეთეთ, მე და თეიკო მანამდე ერთმანეთს დავჭამთ. ეს მოიხსენი, ხო? ეს. ეხლა ქორთოხლისფერი ძალიან მოდაშია. ბიჭო. ო. დაგოგონება. მე მინდა გაუმარჯოს ეხლა სიყვარულს. აუ შეგენაცვალე. აი ეს ისეთი გრძნობაა მაინც, აი დილით ადრე გაგაღვიძებს. რაო? ხო რა იყო ეხლა რა, რა ვთქვი ისეთი რა. აი იმიტომ არ მოყავს ცოლი ამას რომ დილით არ გააღვიძოს რა. ისე მართლა, რატო არ მოყავს ცოლი ლევანჩიკ? რა ვიცი, მეზარება რა. რა გეზარება ბიჭო? ამდენი ლამაზი გოგო გიზის გვერდით და რაღაცა ქენი ეხლა მიდექი, მოდექი, რა ვიცი. შენა თეიკო, ბოდიში რა, რა მინდა იცი გკითხო? აი ეს მიდექი, მოდექი რა, ანუ რა. ვერაზეც მიდექი, მოდექია თუ რამე იცი მშობლიურმა იმერეთმა გიღვიძა შენში გოგო. ვაიმე, ეხლა ეს გამაცალეთ აქედან რა. აი ხო, ნიკა რა დაგემართა ეხლა? კაცი სადღეგრძელოს ამბობს. მოусმინოთ? ა, უი, სულ დამავიწყდა. სადღეგრძელოს ვამბობდი, მეთქი რა მავიწყდება, რა მავიწყდება. გეუბნები ხა, აი დებილობაზე როგორ არ უნდა გაიცი რა. სულ მაგარ რაღაცეებს ამბობ, ჩემი ძმა ხარ, მიდი დავაი. გაუმარჯოს სიყვარულს. გაუმარჯოს სიყვარულს. ნო, რატო არ იცინით ეხლა, მიდით, ჰა? კარგი ბატონო, მოკლედ ჩვენმა თამადამ ისე კარგად ჩამოაყალიბა, გადასარევად, რომ არაფრის დამატება არ შეიძლება რა. ერთი ჩემი ძმა, შენ შემოგევლე, იქნება რამე განსხვავებული მომაწოდო რა. არა, მაგ ხელა არა. ცოტა პატარა. ო, აი ესე. კარგია, კარგი. ჯერ ერთი წელი გავიდა კაცო და 4 წელის მერე მაგ ხელათი დავლევ სულსაც და მაგასაც არ არის პრობლემა. ლიკა. ხო. შენ ამასთან ერთად 20 წელი უნდა იცხოვრო? ნუ ნახოთ როგორ მოიქცევა. ესა და თერიკო გენაცვალე რა. რაღაცა ქალური ბაზარი წავიდა და მე ხო არ დაგტოვოთ აა გადი ხარ მეც გამოვალ რა. არა ბიჭო, ვიღაცამ ამბავი ხო უნდა მომიტანოს. დარჩი შენ, დარჩი. უ შენ გენაცვალე ჯიგარი ხარ. მადლობა. აი ასე. ესა რა სატეგზელო იყო? აუ ამას შეხედეთ რა, პროსტა. გეღადავები ჩემო ძვირფასო რა. სიყვარულს გაუმარჯოს! გაუმარჯოს სიყვარულს! შენ აი ყველაფერი, აი დამოკიდებულია. ლევანჩიკ, შენ გენაცვალე მე რა. მაიდანინო, აი რატო არ ლაპარაკობს გამაგებინეთ რა. გეღეწევი ამათ დაანებე თავი რა. ხო ჩემი დეიდაშვილები არიან, ხო? ამდენი წელია ვიცნობ სახელის გარდა ვერაფერი ვერ ვატკობ. ხო და ამიტომ უნდა გაგიმარჯოთ თქვენ შემოგევლე და გივარდებით ვაფშე ყველა. რა ლამაზები არიან. ყველაზე მეტად ლიკას ნათესავებში მიყვარხარ თქვენ. აი ხმას არ იღებთ, არ ლაპარაკობთ და ნერვებს არ მიშლით, ამიტომ გაგიმარჯოთ, გენაცვალოთ ჩემი თავი. ლევანჩიკ! ბიძა შენსაც გაუმარჯოს ძმაო. მაგარ ღვინოს აყენებს ლიკა. აჰა. ოღონდ აი მარტო ღვინოს აყენებს და მეტი არაფერი ხარ და ამიტომ ხომ უნდა გაუმარჯოს. პრობლემა არ არის, გაუმარჯოს. გაუმარჯოს. აი შენ ნათესავებსაც გაუმარჯოს ჩემო. რა ქვია მას? თეიკო. თეიკო. არა, ბოდიში, ნათესავებს არა, ნათესავ. აუ, ბომბი, აბა გაგვიმარჯოს. არა, წამწამო ვიცეკვეთ, ცეკვაში გამოხვალ. ვიმოძრაოთ. ვერ ვიცეკვავთ. ცეკვავთ! აბა, ლევანჩიკ, შენ იცი. რა, შენი იმედი მაქვს. არ მოიწყინოთ გოგოებო. წამო, ჩემ. მიგურა. პუმპულა. ისა. ბოდიში. თქვენ რა ქვიათ? მე მქვია ნინი. უი? ლაპარაკობ თქვენ? ვაიმე. ლევანჩიკ. ხო, ხო, ხო. აუ. ნაზად, ნაზად. ძმობას გავიცებ, უნდა და დამეხმარო რა. მე გადავედი. ო! სად გამეპარე? შენ ასე უცებ არ იღლებოდი ჩემ სიცოცხლე. აუ, არ გინდა ეხლა გეხვეწები რა. წამოვიცეკვოთ. აუ, ვიცეკვოთ ხო რა. ლევანჩიკ, შენ გენაცვალი მე. დამისხი ერთი თუ ჩემი ძმა ხარ. ერთი. ერთი ჭიქას დავლიო თორე ცოტა გრადუსი გვაკლია მე და შენ, შენ გენაცვალო ჩემი თავი. გვაკლია, გვაკლია. შენ ხო იცი? ჩემო ლევან. შენ ხარ ჩემი ძმა. მე ძმაო, რაც არ უნდა მიჭირდეს. ვიცი რომ მოვალ და მომისმენ. მისმენ შეჩემო? რატო? აა, ხო. რო არ გისმენთ? გაუმარჯოს საქართველოს. ხო. ჩვენ უკანას გაუმარჯოს გამთლიანებული გახარებული გამთლიანებული. შენ გენაცვალე ლევან, გაუმარჯოს ჩვენ ქვეყანას გაუმარჯოს, ჩვენ წალკოთ სამშობლოს გაუმარჯოს. შენ ხარ ჩემი ძმაკაცი. მოდით, მოდით ბიჭებო, აი მანდ მიაყუდეთ. აი ამანდ მიაყუდეთ. აუ ძალიან დიდი მადლობა ბიჭებო, სულ ესე კი არ ფრება ხოლმე. ვინ არიან ესენი, ვინ არიან? კარგი ბიჭები არიან. ეცი ხარ ჩემ ოჯახში, ჩემ არა, რისი თავი გაქვს შეუბედურო, რისი? რა თავი? კაი, გეხვეწები, შევიდეთ ეხლა ნიკო. ვინ შენ გელოდები აქ? სად მელოდები კაცო, ერთად ჩემ თავს გაფიჩე, მალე გამოდი, მალე გამოდი. გამოდი, თორე ნუგზარი გამოვა ეხლა. ხო, არ გვინდა. ნუგზარი არ გვინდა. არა, ნუგზარი არ გვინდა. ნუგზარი არ მიდი, გვინდა. გაიხადე. შენ ხა შენც ვიცი ყველაზე მეტად რა მიხარია და რა მეუაცება ამ შე გაჭირვებულო რა, რა გევასება რა. აი, მთელ მსოფლიოში მე ყველაზე მეტად. აბა, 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 აბა. აი რა მეუასება მთელ მსოფლიოში, აი უყურე ხარ რა მეუასება მთელ მსოფლიოში. აა! ვაი შენ საცოდავო, სანამდე უნდა იმაიმუნო. სანამ პირის სული მიგას უნდა ვიმაიმუნო. კაი, მორჩი ეხა, მორჩი, შემოდი და დაწექი, მიდი. აი აქ წვები მე. აქ წვები? აი აქ გაგიშალო ლოგინი? აი აი კარები არ მოხვდის თავში და ვაი შენ საცოდავო, წამა შემოდი ეხა. რა შემო? საჩუქარი სად არის? ხო საჩუქარი სად არის? სად არის საჩუქარი? სად არის? ეხა ჩემ ჩამოვიღებ და ჩავალაგებ. ჩამოვიღე. იქ არის ჩემოდანი საჩუქარი. ეს საცოდავო. ეს საცოდავო. სენაკელო ქალო, არა ჩურჩუტახარო, საჩუქარი ნახე, უნდა დაგაგახარო. გარეთამაზია. აა, გეხვეწები მაჩუქე რა, თუ არა დამანებე თავი. მოთმინება. აი ეს თქვენ 100 ლარიანი ვაუჩერი და დღეიდან ორი თვე მინიმუმ სუნამოს შესახებ თქვენი მოთხოვნები აღარ მიიღება. აი მე რა საყვარელი ხარ? მაგრამ როგორ არ მოგეწონა? არა, ძალიან მომეწონა, მაგრამ იცი რაშია საქმე? მეც იგივე გიყიდე. ვიცი კაცო, ჩემსაც მიმბოღნებ უკან. არა, ჩემსას გაძლევ. ანუ ორივე მექნება მე ესენი? არა. შენ გექნება შენი, მე მექნება ჩემი. გასაგებია? თუ კი ასე ხდებოდა, შევთანხმებულიყავით და სხვადასხვა საჩუქარი. მეც მაგას გეუბნები. მაგრამ იცოდე, ესე იგი რადგან ჩვენი გულები ერთად არის, ასეთი სიყვარულიც იმიტომ არის გამოწვეული და ამ ჭიქით მე მინდა სიყვარულს გაუმარჯოს. ხო მართალი ვარ ჩემ? ცამდე მართალი ხარ, ცამდე მართალი ხარ. ცას გაუმარჯოს ზღვას. ხო და ეხა იცი რა ქენი? შენ მოდი, გაიხადე და დაწექი. როგორ მიulis ჩემი მეუღლე, როგორ გაიგეთ მეზობლებო? მოდი აქ, მოდი, მოდი. მოდი. მივლი თუ არ კი, ჩემო სიცოცხლე, შენ კიდე არ მაფასებ. მიგითხრა რომ არ გაფასებ. წეღან არ მithხარი რომ შემოდი სახლში და ეგრევე დაგაფასე შემოვედი. მე დედაშენსაც ვაფასებ, მამაშენც, საერთოდ მთელ ჯიშს გაფასებთ მეთქი. ხო და თუ ასე მაფასებ, ბოლომდე დამაფასე. დაწექი რა. რა პრობლემაა? ვსიო, გაფასებ. ე, ჩემი კაბა! ნიკა, ნიკა, ხრინავ? აუ, ნიკა, ხრინავ? რა? გაიღვიძე, ნიკა, ხრინავ? ხრინავ? ხო. რასო, ვერ გავიგე, მე ვერ გავიგე. ხო და მე გავიგე და ხელს მიშლი, ხრინავ. ნიკა, ხრინავ მეთქი? გაღ, გაღ. ნიკა, რა გავაღო, ნიკა? კითხულობ და ხელს მიშლი. ხელს გიშლი მე? ხო, არა, მე გიშლი ხელს. ხო რა, ნუ მიშლი, ხო ხედავ. აუ. დილამდე უნდა იხრინო ეხა ასე? არა, დილას ცოტა მოუმატებთ რა. ვაიმე! სახლიდან გაგაგდებ ეხლა. სახლში ვარ თუ მოვიცი, მე მოგაცინე და მივდივარ ის. სად მიდიოდი ერთი სად? მეორე ცოლთან. აა, თეიკოსთან მიდიოდი. ნუ არა, თეიკოსთან არა მიდიოდი. რა ვიცი, ცოტა ხნის წინ ცოლად მოგყავდა. თეიკო მომყავდა ცოლად. აა. ყველამ ერთად ვიცხოვროთ მშვიდად და ბედნიერად. ტაქსის ფუქით გადაიხადე. თეიკომ. აა, შენ დამიშვი რა. თეიკო არ მოვიყვანე ცოლად. ნიკოლოზ? ფულში გამცვალე ნიკოლოზ? ნა, დაქალი..